ძალიან ბევრი თემის გავსება საქართველოს ბელორუსიას ბელორუსს უკაცრავად გარდა იმისა რომ ფაქტობრივად ოკუპირებული ქვეყანა და გამოსავალი არ დაუტოვა პუტინმა ბელორუსს გარდა ამ ომში ჩათრევისა, მაგრამ რატომ მოხდა ეს? რის ფას იხდის ბელორუსი? ეს არის მთავარი, რომ ჩვენმა მაყურებელმა გაიგოს. ბელორუსი ხალხი დღეს იხდის ლუკაშენკოს ხელისუფლებაში დატოვების ფას. ამიტომ იქცა ლუკაშენკომ საკუთარი ქვეყანა მიყიდა რუსეთს ხელისუფლებაში დარჩენის ფასად. ამიტომ არის დღეს იმ დღეში ბელორუსი რეალურად არის ფრონტის ხაზი და რუსეთის შეიარაღების და ცოცხალი ძალის საწყობი, ხო, იძულებულიც კი გახდა რომ დათანხმებოდა ატომური შეიარაღების ასე ვთქვათ განლაგებას და არავინ იფიქროს რომ ეს ბელორუსისთვის ფარია ეს ატომური შეიარაღება, ეს რუსის არის და თუ დასწალ და გაიტანს უკან, ხო? ამიტომაც არის ასეთი საშიში ის გზა, რომელსაც დღეს საქართველოს ხელისუფლება ადგას. არ მოხდეს ხვალ ისე, რომ ლუკაშენკოს რეჟიმის მსგავსად საქართველოს ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ ხელისუფლების შენარჩუნების ფასად საქართველო დათმოს და ხვალ საქართველო იმავე როლში ვიხილოთ, რა როლშიც დღეს არის ბელორუსი, როცა ბელორუსი ჯარისკაცები იხოცებიან რუსეთის იმპერიული მიზნებისთვის უკრაინის მიწაზე და ბელორუსებს ერეკებიან ფაქტობრივად უკრაინასთან ომში, ხო? იგივე როლისთვის შეიძლება საქართველო გამოიყენონ, თუ საქართველოს ხელისუფლებამ ასე ვთქვათ ყვეთ ჩაბარდა, თუ იგივე თუ უკან დასახევი გზა აღარ ექნა საქართველოს ხელისუფლებას, ხო? როგორც ლუკაშენკომ იყიდა თავისი ხელისუფლებაში დარჩენის მორიგი ვადა საკუთარი სახელმწიფოს რუსეთისთვის ჩაბარების ფასად, იგივეს არ მოვესწროთ ჩვენ? ძალიან ახლოს ვართ ამ ზღვართან, რომ ქართულმა ოცნებამ საქართველო დაუთმოს რუსეთს ხელისუფლებაში დარჩენის ფასად. ძალიან ახლოს ვართ ჩვენ ამ ზღვართან და ამისი შედეგი, არავინ იფიქროს რომ საქართველოში მშვიდობა იქნება, ან ამისი შედეგი საქართველოს ეკონომიკური კეთილდღეობა იქნება. ამისი შედეგი იქნება ის, რა დღეშიც არის დღეს ბელორუსი, კიდევ ერთხელ ვამბობ, როცა მის ჯარისკაცებს უკითხავად ერეკებიან ჯარში და ასე ვთქვათ ცოცხალ ხორცად იყენებენ, სამიზნედ იყენებენ რუსეთის ომში უკრაინასთან. ხო, ნუ მე უბრალოდ ამას დავასრულებ რა აზრსაც ვამბობდი, ეს ბელორუსი ამ კონტექსტში ვახსენე სწორედ, რომ საბოლოო ჯამში